მოგესალმებით, ჩვენ ახლა გავაგრძელებთ ამოცანების განხილვა 131 ნომრიდან. ამ ნომერში საკმაოდ კარგი ნახაზია თავად წიგნში წარმოდგენილი, ამიტომ გამოვიყენებ მე აღნიშნულ ნახაზს. ცოტა გავავსვით შრიფტსა. ახლა მოდი შევდგეთ გაკეთებას. ნახაზზე მოცემულია ABCD მართკუთხედი, ხედავთ როგორც არის დახრილად წარმოდგენილი და AMCK კვადრატი. უნდა ვიპოვოთ კვადრატის ფართობი, თუ მართკუთხედის ფართობი არის 14. კარგი, აბა ეს მართკუთხედი აგერ ჩავნიშნოთ, რომ არის 14 და C ისე შეეფარდება EK-ს, როგორც ერთის ამს CE EK-ს, ანუ ეს რომ X-ით აღნიშნოთ, ეს 3X-ი გამოვა. რა შეიძლება ახლა ჯერ დავაფიქსიროთ ყველა ფაქტი, რისი ნაკლები ენერგიის დახარჯით მონიშნა შეგვიძლია. ცხადია, კვადრატის გვერდი 4x-ი გამოვიდა, ხო? 4x-ია. მაშინ შეხედეთ AKS სამკუთხედში კათეტები თუ 3x და 4x-ია, ჰიპოტენუზა, ანუ AE აქამდე 5x-ი არ იქნებოდა? კი ბატონო. ხო, რა თქმა უნდა, აქ მსგავსი სამკუთხედების მთელი წყებაა, ხო? ნახეთ ეს კუთხე, მოდი ცოტა, ეს ამის ვერტიკალურად მდებარეა, მართკუთხა სამკუთხედია და ცხადია სამკუთხედი CDE მსგავსი იქნება CDE AKS-ი. იმიტომ რომ ორი კუთხე ტოლი ერთი მართია, ერთი ვერტიკალურია და ცხადია, სხვა კუთხეც ეს ორხაზიანად რო აღნიშნოთ და ესეც ორხაზიანად ხო, ასე მსგავსი იქნებოდა. კარგი, კიდე, მაშინ დავწეროთ ახლა, ვაწყავოთ მეტი შორს და მსგავსების შედეგი, ხო, რომ რა ვიცით ჩვენ. მოდი დავიწყოთ ზედა სამკუთხედიდან. ერთხაზიანის მოპირდაპირე გვერდი CD, აქედან გამომდინარეობს ეს CD, ისე შეეფარდება ქვედა სამკუთხედში ერთხაზიანის კუთხის მოპირდაპირე გვერდს 4x, როგორც ორკალიანის მოპირდაპირე ED შეეფარდება ქვედა სამკუთხედში ორკალიანის მოპირდაპირე 3x და მართი კუთხის მოპირდაპირე x-ი შეეფარდება ქვედა სამკუთხედში მართი კუთხის მოპირდაპირე 5x. ახლა რა მდენად მჭირდება მე, პრინციპში x-ით გამოსახვა შემიძლია აქედან ED-ს გამოვსახავთ. მარტივი საჩვენებელია 3x-ი ავაზემოთ, x-ები შეიკვეცება და 3/5x-ი გამოდის. და პრინციპში CD-ც ძალიან მარტივი დასათვლელია, აქეთ CD პირველი და მესამე ტოლობები რომ გავუტოლოთ ერთმანეთს, CD გამოდის 4/5x-ი. რამდენად გჭირდებოდა ახლა ესენი რომ ჩავინიშნეთ? კი გჭირდება, მეგობრებო, ნახეთ, CD ხო არის 4/5x-ი და აი მე ED-საც ახლა რომ ავღნიშნავ, ეგ 3/5x-ია. ჩვენ აქ საშუალება გვეძლება მართკუთხედის გვერდები გამოვსახოთ x-ით და შესაბამისად მე ჩავწერთ მართკუთხედის ფართობის ფორმულას და ანა პირდაპირ აგერ ჩავწეროთ, ესე იგი 5x პლუს 3/5x-ი არ გამოდიოდა ეს გვერდი მთლიანად. და რომ გავამრავოთ ახლა ეს აქსი განეზე, ანუ 4/5x-ზე, ეს იქნებოდა ზუსტად 14. ეს რომ გავაერთმშველიანოთ ფრჩხილი, ეგ გამოდის 28/5x-ი გამრავლებული 4/5x-ზე, 28 და 14 იკვეცება. ერთი და პრინციპში აქ დაგვრჩა 8/25x კვადრატი უდრის 1-ს და შესაბამისად x კვადრატი გამოვიდა 25/8. აქ შეგვიძლია ამოფესოთ, მაგრამ თუ დააკვირდებით, ამოფესო არ გვჭირდება, იმიტომ რომ რასაც გვეკითხებიან კვადრატის ფართობი, რა გამოდის AMCK-ი 4x-ი იყო გვერდი, ანუ 4x-ის კვადრატი, ხო, ესე იგი 16x კვადრატი. ანუ 16 გამრავლდებოდა
25 მერვედზე და შესაბამისად ეს გამოდიოდა 50. გადავამოწმოთ მაინც 131-ში, კი, 50-ია. ნუ ახლა რაღაც ისე დავიწყეთ, დაგეგმილი გქონდა დაგეგმილი რა, თავარ რჩევას მივყევით, რასაც ვიძლევით ხოლმე რომ მსგავსება ეძებენ და იყო მსგავსება, ძალიან თვალსაჩინოდ წარმოდგენილი და რომ ჩავწერეთ ეს მსგავსება ბუნებრივად რაღაც უცნობი გვერდები გამოვსახეთ x-ით, x-ის საშუალებით. და შემდეგ უკვე რომ ჩავწერეთ მოცემული ფიგურის ფართობი, რაც ვიცოდით, ხო, ის ფართობით x-ების საშუალებით კი დაითვალა x-ი. კარგია, 132 ვნახოთ ახლა. მოდი ახაც გამოვიყენოთ, ნახასი. ABCD და MBKN კვადრატებია. აბა მოდი ვნახოთ ABCD, ხა, ესე იგი დიდი კვადრატია. MBKN, აი კი მომიშნოთ, რა შეიძლება მომიშნო ახლა ამისი. და ეს ვარ დავაწყდეს, აი ეს გვერდი და ეს გვერდი ერთმანეთს უდრის. NKCQ და AMQ-д მართკუთხედების ფართობები შესაბამისად 35 და 62-ია. ანუ ამისი არის 35 და AMQ-ds ხო? ამისი არის 62. იპოვეთ MBKN კვადრატის ფართობი. თუ ამის მოდი ეს x-ით ავნიშნოთ აქ. ხო, რადგან მის ფართობს გთხოვენ, ახლა ცხადია მისი ფართობი x კვადრატი იქნებოდა და შეგვიძლია პრინციპში დიდი გვერდიც აღნიშნოთ. ანუ ახლა შეგვიძლია რამდენიმე პატარა გადათამაშება გავაკეთოთ. საერთოდ შემოვიტანოთ პატარა ლათინური ასოები, აი მოდი მივყვეთ ასე ბრმად, როგორც წესი ასეთი რჩევა ამართლებს, თავარია ცვლადების სიჭარბის არ შეგეშინდეთ. ну რასაც მეკითხებოდნენ იმ კვადრატის გვერდი ხო აღნიშნე x-ით და ეგ აღნიშნოთ 10, ეს ხო x-ი იქნებოდა უქროებია რა. ну იმიტომ რომ კაინი თუ x-ია, cq-ც x-ია. და შესაბამისად ეს აღნიშნოთ 10. ხოდიში ბეთი აქ ეს მაშინ აქეთაც b იქნება. და ცხადია ახლა ეს გვერდი არის a + x ხო? დაგვიდით ახლა მეგობრებო, როგორი სიტუაცია გამოდის. a + x არ გამოვიდა b + x-ის ტოლი, იმიტომ რომ a b c d-ც თუ კვადრატია, ცხადია ერთი გვერდი აქ bc ტოლი იქნებოდა cd-სი და ნუ bc აღნიშნული გვაქვს x-ი და 10, cq, cd x-ი და b-ი შესაბამისად აქ x-ები გაბათრებდებოდა და აქ გამოვიდა b-ს ტოლი. ანუ b-ს მაგივრად თავისუფლად შეგვიძლია a ჩავწეროთ. და ახლა მოდი რაც ვიცით დავწეროთ ის აი 35 რა არის ეს არის იგივე AJX ხო 35 და ქვემოთ ნახეთ ახლა ქვედა მართკუთხედი AMQD რა გამოდის a + x ჯერ a + x ჯერ a ხო ეს არის 62 ახლა ასეთი სისტემაა. ну ქვედას თუ გავშლიდით გავხსნით ფრჩხილს a კვადრატს დაემატებოდა x ეგ არის 62 შემდეგ x-ის მნიშვნელობას ჩავსვამდით აქედან a კვადრატი გამოდიოდა a კვადრატს + 35 გამოდიოდა 62 a კვადრატი გამოდის 27 და შესაბამისად a გამოდიოდა 3 3 ხო ჩავწეროთ. მოდი აუდრის 3 ფესვი 3-ს რომ ავფესვავდით. აქედან გამომდინარე ახლა x-ი რა იქნებოდა რომ ჩავსვათ აი აქ ასვაგებად მნიშვნელობა, ანუ 3 ფესვი 3 გამრავლებული x ეს არის 35, შესაბამისად x იქნებოდა 35 შეფარდებული 3 ფესვი 3-თან. თუ ახლა ავდგებით და ამას ავიყვანთ კვადრატში, ხო ჩვენ MB S-ი MBKN გვინდოდა და S-ი MBKN მეგობრებო x კვადრატია, ანუ ეს არის 35 შეფარდებული 3 ფესვი 3-ის კვადრატთან, ხო? ეგ არის 35-ის კვადრატი 3 ჯერ 4 12
მიწერილი 25, შეფარდებული 27-თან. 1225 27 იქნებოდა. მოდით ხაზით აღარ გავაკეთებ ამას, იყოს ასე, იცოდეთ პერიმეტრებზეც როცა არის, აი მსგავსად ფიგურა დაჭრილია მართკუთხედებად ან კვადრატებად და მართკუთხედებად ან კვადრატებად, პერიმეტრები ამოცემული და რომელიმე გვერდს გთხოვენ ამ დიდი ფიგურის პერიმეტრს, შეიძლება ფართობები იყოს მოცემული და რაღაც კონკრეტულ მომენტს გთხოვდნენ, ყოველთვის ჭრის ეს მომენტი რა, გონივრულად უნდა ამოხსნათ განტოლებათა სისტემა, რომელიც შეიძლება 2, 3, 4 განტოლებისგანაც კი შედგებოდეს 11 განტოლებით ფორმირებული სისტემა, რო არ მოგატყუოთ არც მახსენდება ჩვენი გამოცდისთვის მზადების თვალსაზრისიდან გამომდინარე. ნახოთ 33 ამოცანა. ეს არის 133. ტრაპეციის ფუძეები ისე შეფარდება ერთმანეთს, როგორც ორი ხუთს. ავდგეთ, ასე. 2x და 5x-ია ტრაპეციის ფუძეები. როგორი შეფარდებით იყოფა ტრაპეციის ფართობის შუახაზით? კი ბატონო. ანუ შუახაზი რა თქმა უნდა ფერდებს შუაში გაჩნდა და პრინციპში რა გვაინტერესებს ჩვენ ეს ერთად რომ მოვიხსენიოთ ეს ორად და ეს ერთი როგორ შეფარდება ესოს, აი ეს გვაინტერესებს, ხო? პირველ რიგში x-ის საშუალებით, ნუ ახლა x-ი ჩვენი შემოტანილია, მაგრამ პროპორცია პირობას ჰქონდა მოცემული. ფუძეები თუ 2-5-თან შეფარდებითაა, ახლა ვიცით ჩვენ ამას ასე არ ვაჩერებთ და პირდაპირ შემოგვაქვს პროპორციულობის კოეფიციენტი, ამ შემთხვევაში x-ი და დავწერეთ 2x-ი, 5x-ი. მაშინ შუახაზი რა იქნებოდა? ნუ მათი საშუალო არითმეტიკული, ხო? 2x + 5x არის 7x. დავწეროთ აქ 7x მეორედი იქნებოდა შუახაზი. 7 მიწერია აქ. კარგი ბატონო. ახლა რომ ჩავწეროთ ჩვენ S1 და S2, რა თქმა უნდა, გვჭირდება შუახაზის ნამრავლის სიმაღლეზე, ხო? ანუ 2x დამატებული 7 მეორედი x შეფარდებული ორთან შუახაზი უნდა გავამრავლოს სიმაღლეზე, მაგრამ დაგვიდით მეგობრებო, ამ შემთხვევაში, აი ეს არის სიმაღლე, აქ S1-ის და S2-ის ეს, ხო? აქედან აქამდე და მეგობრებო, ახლა თალესის თეორემა შეიძლება მოიშველიოთ, ან მსგავსება გამოიყენოთ და დაარწმუნებით თქვათ, რომ თქვათ აი ამ სამკუთხედიდან, აი აქ დიდი სამკუთხედიდან ორი პარალელური წრფე, ერთი პარალელური, მეორე პარალელური წრფე თუ კუთხის ერთ გვერდებს ყოფს თოლად, მეორე გვერდსაც გაყოფს და თოლად და შესაბამისად ეს თუ A-ია, ესეც A-ში იქნებოდა. ანუ გამოდის რომ ამ ტრაპეციებს ერთნაირი სიმაღლეები აქვთ. მაშინ მათი ფართობების შეფარდება ხო უკვე შუა ხაზებზე იქნებოდა დამოკიდებული, რომ სიმაღლეები ერთნაირია და შეიკვეცება. ამოდით ჩავწეროთ მეორე შუა ხაზი გავრილებული A-ზე, თუ განვიხილავ ახლა მათ შეფარდებას, A-შები იკვეცება და აქ გამოდის ზემოთ იქნებოდა, ну, პრინციპში მეორედებიც იკვეცება აქ, დააკვირდით, ამოტრიალდებოდა და შეიკვეცებოდა, ზემოთ გექნება 2x პლუს, ასე ვქნათ, 7 მეორედი x-ი, აქ იქნებოდა 7 მეორედი x პლუს 5x-ი და ეს გამოდის გაერთმშრალიანდებათ 11 მეორედი x-ი, ქვემოთ არის 17 მეორედი x-ი, x-ები იკვეცება, 2-ები იკვეცება, 11 და 17 ერთმანეთთან შეფარდება და იქნება 11 მე 17-დი. ეს პასუხი კი არის. ნუ სწორად გავაკეთეთ. 34 ამოცანა ვნახოთ, აბა რა სიტყვებს დავაკვირდეთ, მოდი აქ დავატიოთ. 134. ტრაპეციის დიდი და მცირე ფუძეების შეფარდება 6-ის ტოლია. კარგი, მოდი ვნახოთ. დიდი ფუძის და მცირე ფუძის შეფარდება თუ 6-ის ტოლია, მოდი აქ x იყოს ეს 6x. იპოვეთ მისი ერთ-ერთი დიაგონალით
შექმნილი ორი სამკუთხედიდან აგერ დავალოთ რა აქვს მნიშვნელობა, რომელ დიაგონალს გავავლევდით ახლა ამ შემთხვევაში, ხოდია ასე. ერთ-ერთი დიაგონალი შექმნილი სამკუთხედიდან დიდისა და მცირეს ფართობების შეფარდება. ახლა დააკვირდით ოქროები. ჩვენ ფაქტობრივად ერთი ეს სამკუთხედი გვაქვს, ხო, დაშტრიხული და მეორე ქვედა თეთრი, ხო? და მათ ხო სიმაღლეები ერთნაირია. და აქ რო დავშვები სიმაღლეს S-ში და ახლა დაშტრიხულ სამკუთხედს ფუძეთ X-ი აქვს და მასზე დაშვებული სიმაღლე გარეთ ხვდება, ხო? გვერდის გაგრძელებაზე. მაგრამ მაინც ფუძეებიდან გავლებული მართობები ესენი ფუძეები პარალელურია. პარალელურ წრფეების ნებისმიერ წერტილებსიდან ერთი პარალელურწრფის ნებისმიერი წერტილიდან მეორე პარალელურწრფემდე მანძილი კი ერთი და იგივეა. ნუ შესაბამისად აქტუაში აკაცაშია და გამოდის რომ მოდი ამას პირველი ფიგურა დავარქვათ, ამას მეორე ფიგურა, ნუ დიდი ფიგურა ქვედა იქნებოდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად რომელსაც ფუძე ექნებოდა დიდი, მას ექნებოდა დიდი ფართობი. ეს ერთი იქნებოდა 1/2 6x-ი გამრავლებული h-ზე, ეს ორი ეს იქნებოდა 1/2 x-ი გამრავლებული h-ზე და შესაბამისად h-ები იქნება 1/2 იქნება x-ები იქნება და გამოვიდოდა 6. ანუ დიდი ფიგურის ფართობის შეფარდება მცირე ფიგურის ფართობთან იქნებოდა 6 ტოლი. ან და ასე ვთქვათ 6 ერთთან შეფარდებით გაიყოფოდა ამ დიაგონალით დიდი საკუთხედის ფართობი. 35 ამოცანა. კარგი, ნახოთ 135. ახლა ოქროები, ახლა ჩვენ როდესაც პრობლემას ვწყვეთ, ამოცანას ხსნით, და ეს ხო მაინც ვარჯიშად ითვლება და აქ არ არის რეალური რაღაც ყოფითი პრობლემა წარმოდგენილი, უბრალოდ აქ შეძენილი უნარები თქვენ მე უნდა გამოხვიდეთ ყურადღებიანი არქიტექტორები, დაკვირვებული პროგრამისტები, გამართული ალგორითმი უნდა დაწეროთ, კარგი ანალიტიკოსები და ეკონომიკური ანალიზის ასე ესეთი წარმატებული ფაზები უნდა აგოთ და ასე შემდეგ რა, ფინანსური აღრიცხვის წარმომადგენლები თუ ბიზნეს სექტორის კონკურენციული ანალიზები უნდა აკეთოთ. ერთი რამ არის, თქვენ აქ ვარჯიშდებით უფრო ყოფითი და სხვა სამეცნიერო პრობლემების გადაწყვეტაში. მაგრამ წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ თქვათ მათემატიკური პრობლემა გვაქვს მომავალში გადასაწყვეტი, თუნდაც გამოსთაზე ვართ გასასვლელი რა. შეგვიძლია ამოცანები ორი ჯგუფად დავყოთ. ახლა ერთი ტიპის ამოხსნის დროს არ ვაკვირდებით რა არის მარტივი მეთოდი, რა არის რთული მეთოდი, ჩვენ ვცდილობთ დასწავლი ფორმულები, მეთოდები, თეორემები, რაც შეიძლება უხვად გამოვიყენოთ და ეგ არის დასწავლის გამოყენებაში გავარჯიშება. და დიდად არ ვდარდობთ თქვათ, ეს არის თუ არა უმოკლესი გზა. და მაგასაც ვუკვირდებით და რომელია უფრო რელევანტური მეთოდი კონკრეტული ტიპის პრობლემის გადაწყვეტის დროს, ამასაც ვსჯელობთ და ვადგენთ. მაგრამ ზოგიერთი ამოცანა ისეთია, ოღონდ გადარჩა. ნუ იქ უკვე არ ხარ ორიენტირებული გარკვეული რაღაც კონკრეტული მეთოდის და თეორემის გამოყენებას და გავარჯიშებაზე რა. ან სუფთა თუ ლამაზი გზა, ანუ თავარია გადარჩე. როგორც გახვალ, კი, მათემატიკური წესების დაცვით, მაგრამ თავარია გადარჩე რა. აქაც შევხვდებით ახლა გავს ამოცანებს და არის ახლა 135, რომელიც შეიძლება მივაკუთვნოთ, მაგრამ ერთია მე მაგალითად ამოცანის ამოსვლის დროს ვფიქრობდი ბოლომდე მიმიყვანა ეგ ამოცანა და მეთოდების სისუფთავეზე და რაციონალობაზე არ მიფიქრი ახლა. თუმცა საკმაოდ კარგი მეთოდების გამოყენება მოგვიწია. ნახოთ აბა რა ხდება. ტრაპეციაში გავლებული ფუძეების პარალელური მონაკვეთი, რომლის სიგრძეა 13, ტრაპეციის ფართობს ყოფს 1/3 შეფარდებით მცირე ფუძის მხრიდან. ანუ რა ამბავი ტრიალებს ახლა აქ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს მოცემული ტრაპეცია, გავლებულია ფუძეების პარალელური მონაკვეთი,
ну ვთქვათ ასე, რომელმაც ტრაპეცია მცირე ფუძის მხრიდან დაყო ფართობი დაყო ერთი საფთან შეფარდებით რა. ну, პირობითად თუ ამას S1-ს დავარქვევთ და ამას S2-ს, S1 შეფარდებული S2-თან, ეგ არის ერთი საფთანი. თან ვიცით, რომ ამ გვერდის სიგრძე არის 13. მცირე ფუძის სიგრძე არის 2 ფესი 33 და გვეკითხებიან დიდ ფუძეს. მე თითქოს ახლა მცირე ინფორმაცია არ არის მოცემული რა. და კიდე დაადგინო ხო? და დაიმედებული ხარ, ერთი გვერდი იცი, მეორე გვერდი იცი, ფართობების შეფარდება იცი. მოდი ახლა სტანდარტულად გავყვეთ. პირდაპირ აქ ვერაფერს ვერ ვადგეთ, ვერაფერს ვერ უყურებთ. ჩვენი მთავარი რჩევა რომ აი თუ მსგავსება, მეძებების მსგავსება, ერთი ის უფრო სამკუთხედებისთვისაა ეს კარგი რჩევა, თუ მრავალ კუთხედებზე ცოტა რთული შესაძლებლობელია, მსგავსები არიან თუ არა, ყველა გვერდის პროპორცია, დამოკიდებულება უნდა კონდეს მოცემული და აკაც ახლა სამკუთხედები არა, მსგავსებას ვერ უყურებ, ახლა კოსინუსების თეორემა არ ჩანს, რაღაც აი რაც ჩანს, მაშინ იქიდან უნდა გამოვადნო ინფორმაცია, ხო? აი, მე მჭირდება ახლა ზედა და ქვედა ტრაპეციის ფართობების შეფარდება. ვიცი უბრალოდ და რაღაცნაირად უნდა გამოვსახო ახლა ეგ ფუძეების სიმაღლის საშუალებით. ალბათ სიმაღლეს დავუშვებდით აქ. ну ეს იქნებოდა A1, ეს იქნებოდა A2. სამწუხაროდ აქ ვერ ამბობ ახლა ეს A1 და A2 როგორ შეფარდება, ერთმანეთს როგორ წინა ამოცანაში იყო, ხო? იმიტომ რომ შენ არ იცი ფერდები რა შეფარდებით იყოფიან. კაი, მოდი აბა ჩავწეროთ ეს ფუძეების ჯამის ნახევარი 2 ფესი 33 პლუს 13 მეორედი გამრავლებული A1-ზე ეს ისე შეფარდება 13 პლუს B შეფარდებული 2-თან ასე გამრავლებული A2-ზე ამას როგორც 1/3 ეგ ერთი დეტალი, ახლა შეიძლება აქ უბრალოდ უფრო სუფთად მოიქცეთ და ეს შევკვეცოთ და აქ გამოვიდო და 2 ფესი 33 პლუს 13 შეფარდებული, აი რატომაც ამის ჩაწერა მომიდა ასე რომ ჩამეწერა. ეს A1 და A2 ხო საერთოდ მაინც ზედმეტია არ მჭირდება და ასე რომ გამოვიყო რა. ну თუ კიდე დაწერეთ ასე და ფრჩხილებში ჩასვით, მაგრამ თავიდანვე თითქოს გამეწყე რომ აი მოსაშორებელია ეს რაღაცით შესაძლებელია რომ მე მჭირდება დანარჩენი რიცხვებიც რა თქმა უნდა მჭირდება და აი ეგ არის მოსაცილებელი ხო? იმიტომ ჩვენი შემოტანილი ცვლადია. კარგი. ახლა აქ მე მგონია რომ სიტყვა რა თქმა უნდა გამოვიყენოთ რა თქმა უნდა და გაგხსენებოდათ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფორმულაა ტრაპეციასთან დაკავშირებული, ჩვენ ეს დასაბუთებულიც გვაქვს, არაერთგზის გამოყენებული, როცა ტრაპეციის თავზე ვიყავით, მეხუთე თავი იყო, ხო? თუ ფუძეები არის A და B და რაიმე მონაკვეთი ფუძეების პარალელური მონაკვეთი M-ი შეფარდებული N-თან პროპორციით, M-ი პროპორციით ყოფს ფერდს, მაშინ რას უდრის აი ეს გვერდი? ეს გვერდი უდრის მცირე ფუძე გამრავლებული არამე წყვილებზე, ასე ვთქვათ, არამე ზობელზე. N-ი ანალოგიურად დიდი ფუძეც გამრავლებული არამე წყვილებზე. B, M-ი შეფარდებული ამ პროპორციული ნაწილების გამრავლთან. ანუ იდეაში ჩვენც აქ რომ შემოგვეტანა M-ი და N-ი რომ გვეთქვა შეგვიძლია დაგვეწერა აღნიშნული ფორმულა, იმიტომ რომ 13-იც პარალელურია, ხო, ფუძეების. ანუ შეგვიძლია დაგვეწერა, რომ 13 უდრის 2 ფესვი 33 გამრავლებული M-ზე დამატებული B გამრავლებული M-ზე შეფარდებული M+1. მერე რა ხეირი?
რამდენი რად დაგროვდა? A1 ცვლადია, A2 ცვლადია, M ცვლადია, N ცვლადია, B ცვლადია, 5 ცვლადია და ორი განტოლება გვაქვს, არა? დაგვიდით ოქროები. აა მსგავსებით ჩვენ ეს ადრე გვაქვს ნაჩვენები და უკვე ფაქტად ვიყენებთ. რადგანაც პარალელურია ეს 13 ბესი, ამ საკუთრებში, დიდ საკუთრებში ასე რა შეფარდებითაც იყოფა ფერდი ერთი მეორეს, იგივე შეფარდებით არ გაიყოფა? კი. ანუ ხომ ცხადია, რომ M ისე შეეფარდება M-ს, როგორც A1 შეეფარდება A2-ს. კი. მე რა ვქრათ, იცით? მოდი აქედან A1 A2-ის გამოსახვა ხო შემიძლია? აქედან შეიძლება M-ის შეფარდების გამოსახვა. ნახეთ ოქროები, 13 გამრავლდება M-ზე დამატებული 13 გამრავლებული M-ზე. ტოლია. 2 ფესი 33 აქ S პლუს B M. ენიანები ცალკე დავალაგოთ. მოდი ეს აქეთ გადმოვიდაოთ, ეს იქით, ანუ M-ი გავიდოდა ჩხილებს გარეთ და 13 მინუს B გვექნებოდა. აქ 2 ფესი 33 მინუს 13 იქნებოდა, N-ი გავიდოდა ჩხილებს გარეთ და M-ი შეფარდებული N-თან რა იქნებოდა? იქნებოდა 2 ფესი 33 მინუს 13 შეფარდებული 13 მინუს B-სთან. ნუ ახლა ეს საკმაოდ ისეთი სერიოზული გადასვლა, მაგრამ თან საკმაოდ მძიმე სერიოზული ფორმულაა გამოსაყენებელი. ამ შემთხვევაში ლოგიკური მშენებლობა ვერ დაგეხმარებოდა თუ ცოდნა არ ქონდათ. ცოდნა გახდებოდა ინსპირაცია კონკრეტული რაღაცა გზის დასახვის რა. და თან ახლა თუ დააკვირდებით, აქ ტენის მოშლებით არ ვისაუბრებით ამოცანას, არ ვცდილობთ რაღაც მარტივი გზა ვეძებოთ. აი დავადექით და ეკლიანი იყოს, ოღონდ იყოს რა, ოღონდ მივიყვანოთ ბოლომდე რა. თავარია გადავრჩეთ. აქაც ანალოგიურად ახლა იქნებოდა A1 შეფარდებული A2-თან. ეს ავიდოდა ზემოთ, ეს ქვემოთ ჩამოვიდოდა, ანუ გვექნება აქ 13 პლუს B შეფარდებული 2 ფესი 33 პლუს 13 გამრავლებული ოქროები 3-ზე, ხო? ნიშნაში 3-იანი დახვდებოდა ეს რო ჩავიდოდა. გაყოფით ჩავიდოდა. მაშინ დავდგეთ მეგობრებო და გაუტოლოთ ახლა ეს გამოსახულება, აი ამ გამოსახულებას. და გილოცავთ. გილოცავთ იმას, რომ მივიღეთ ერთცვლადიანი განტოლება. ნახეთ, 13 პლუს B შეფარდებული 2 ფესი 33 პლუს 13 ჯერ 3 უდრის 2 ფესი 33 მინუს 13 შეფარდებული 13 მინუს B-სთან. ახლა ესენი ჯვარედინად გადამრავლდებიან ერთმანეთზე, თუ დააკვირდებით შეუღლებულების დამრავლია ეს და ეს რო დამრავლდება ერთმანეთზე, იქნებოდა 13-ის კვადრატს მინუს B კვადრატი. ანალოგიურად, აქაც აი ეს ხო შეუღლებულები არიან და 2 ფესი 33-ის კვადრატი გამოაკვდებოდა 13-ის კვადრატი და ეს 3-ზე გამრავლდებოდა. ეს არის 179 მინუს B კვადრატი, ოქროები 33 ჯერ 4 იქნებოდა, ეს 132 გამოაკვდებოდა 169, არის 37, 37 ჯერ ეს 37-ია ოქროები, აი აქ. მინუს 37 და მინუს 37 ჯერ 3 იქნებოდა 111. და აქედან B კვადრატი გამოდის 111 მინუსით გადმოგვაქვს 280-ია და B გამოვიდა 280 რომ ამოფესვავდით. ფესი 280-დან 4-ჯერ 70-ია, 2 ფესვი 70. რა ასეთი ამბავი. ნუ ახლა აქ დამტკიცებულად გამოვიყენეთ ეს ფაქტი, ეს თავის დროზე დამტკიცებული გვაქვს. აღარ მახსოვს რომ ვიდეოშია. ჩვენ თეორიაშიც წერია და უკვე ვიყენებთ ფაქტად ამას. თავისუფლება გვაქვს. გამოსთაზეც, რა თქმა უნდა, ფაქტად გამოიყენებთ.
მძიმეა, საკმაოდ მძიმე ამოცანა იყო. შეიძლება აგვინო დაინახა უკეთესი ამოხსნაც, დამატებითი ხაზი იყო, შეიძლება ძალიან კოხტად გავლებადი, მაგრამ რა გიტყოთ, მოგატყოთ აქ როგორც კი შევნიშნე ეს ფაქტი, დავადექით ამ გზას, რომელიც მსუბუქი არ ყოფილა. თუმცა საკმაოდ ლოგიკური იყო. 36. 36 ამოცანაში პრინციპში შეგვიძლია ნახაზი გამოვიყენოთ, რატომაც არა. 10 არის 18. აი, დავაწეროთ 10-ს 18. აქ ფერდი 10 ტოლია. ძალიან კარგი. ფერდი 10 ტოლია. AB გვერდზე აღებულია K წერტილი და BC-ზე M წერტილი, ისე რომ AK KM-თან და MC-სთან არის 5, 3, 5. ნახეთ AK, ანუ AK. მოდი შევავტანოთ პროპორციულოს კოეფიციენტი x, 5x. მაშინ KM-ი აგერა 3x იქნებოდა და MC იქნებოდა ისევ 5x. იპოვეთ AKMC ოთხკუთხედის ფართობი. ანუ აი ამ ოთხკუთხედის ფართობი უნდოდა. აქ ახლა ალბათ აუცილებლად უნდა მივყვეთ ჩვენ საყვარელ რჩევას, ხო? მსგავსება სამკუთხედი KBM-ი, რა თქმა უნდა, მსგავსია სამკუთხედი ABC-ს. ნუ თქვენ იტყვით ახლა, რატო ვინმე თქვა რომ KM-ი პარალელურია? რა თქმა უნდა, პარალელური იქნებოდა მეგობრებო. იმიტომ რომ მოცემული სამკუთხედი ხო ტოლფერდა იყო და AK და MC ხო 5x 5x იყო მოცემული იყო და ცხადია ზედა ნაწილი იქნებოდა ტოლი 10-5x 10-5x. ხოლო ანუ თუ ფერდები ტოლ ნაწილებად დაყო, ანუ ერთადერთი შეფარდებით წრფებ, რა თქმა უნდა ეს მხოლოდ პარალელურ წრფეს შეუძლია და ეს ძალიან მარტივი საჩვენებელია საწინააღმდეგოს დაშვებით და ამას უკვე როგორც ფაქტს ისე ვიყენებთ. ბოლო-ბოლო აჩვენებდი აქ ორი გვერდის პროპორციულობითა და მათ შორის მდებარე კუთხის ტოლობით, რომ სამკუთხედები მსგავსია. თუ მსგავსია, მაშინ დავწეროთ მსგავსება, ანუ ფერდი პატარა სამკუთხედის, ანუ 10-5x ისე შეეფარდება დიდი სამკუთხედის ფერდს 10-ს, როგორც პატარა სამკუთხედის ფუძე 3x შეეფარდება დიდი სამკუთხედის ფუძეს 18-ს. ახლა რაში გვჭირდება და იმაში გვჭირდება უფრობები, რომ x-ი გვეცოდინება და რა თქმა უნდა, ფეხი გაგვეხსნება უფრო მეტი რამის გარკვევას შევძლებთ. 3 აქ გვეც 6-ია. გადავამრავლოთ ახლა, შეგვიძლია 10 და 6 შეგვეცოთ, რომ გადავამრავლოთ 10-5x რომ 6-ზე გავამრავლებ, ეგა 60-30x. აქ 10x, აქედან 40x უდრის 60 და 20 შეიკვეცებოდა და 3 მეორედი გამოდიოდა. ანუ შესაბამისად რა მივიღეთ აქ ახლა ჩვენ? 3 ჯერ 3 მეორედი, ანუ ესაა 9 მეორედი ოქროები. ეს არის 10-3 მეორედი, ანუ 15 მეორედი, 5 მეორედი იქნებოდა, დათვალეთ ოქროები, ჩასვით ახლა x-ის მაგალითად 3 მეორედი და მარტივად დაინახავთ. როგორ უნდა დავთვალოთ ახლა ამ ქვედა ოთხკუთხედის ფართობი, ხო? რასაც გვეკითხებიან და უშუალოდ ამ ოთხკუთხედში შეგიძლია ტრაპეცია და ფუძეების ჯავის ნახევარი სიმაღლეზე გაამრავლო, არ მემრჩევნია დავთვლი ზედა სამკუთხედის ფართობს და შესაბამისად მერე ავდგებით და დავთვლით დიდი სამკუთხედის ფართობს, მთლიანი სამკუთხედის ფართობს და გამოვაკლებთ ერთმანეთს. დიდი სამკუთხედის ფართობი, მოდი აგერ შეგვიძლია დავთვალოთ ეს დიდი სამკუთხედის ფართობი. რა არის ეს? ხო 18-ია. ეს ხო 10-ია, ეს ხო 10-ია. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ჰერონის ფორმულით დავთვალოთ, მაგრამ ჰერონის ფორმულა საკმაოდ ხშირად არც თუ ისე მარტივ გამოთვლებთან არის დაკავშირებული და თუ სამკუთხედი ტოლფერდაა, ჯობს სიმაღლის დაშვებით. იპოვოთ მისი ფართობი. ცხადია ეს 9 იქნებოდა. ამ სამკუთხედში პითაგორის თეორემას დააწერდით და a-ს კვადრატს პლუს 9-ს კვადრატი ეგ არის 10-ის კვადრატი.
100 გამოკლებული 91 არის 19 და 100 იქნებოდა ფესვი 19 ოქროები. შესაბამისად, ამ საკუთხედის ფართობი რა იქნებოდა ესე ABC. 1/2 ფესვი 19 ჯერ 18 მოდი ცოტა ცელი გამოდის ხო და აგერ დავწეროთ. ესე ABC-სი გამოდის 1/2 ჯერ 18 ჯერ ფესვი 19. ეგ იქნებოდა 9 ფესვი 19. ახლა აქაც ანალოგიურად შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ აქ ერთ რამეს გირჩევთ. აქ მოდი მსგავსებით გავაკეთებ ახლა. ეს პატარა სამკუთხედი ხო მსგავსია დიდის. და მსგავსების კოეფიციენტი რა არის ოქროები? 9/2 შეფარდებული 18-თან არ არის? შესაბამისი გვერდების შეფარდება. 9 და 18 შეკეცებოდა ეს არის 1/4. ანუ გამოდის მეგობრებო, რომ ყოველი მსგავსების კოეფიციენტი არის 1/4. მაშინ ფართობების შეფარდება პატარა სამკუთხედის ფართობი რომ შევაფარდო დიდი სამკუთხედის ფართობს 1/4 კვადრატი არ იქნება? ანუ ეგ არ იქნება 1/16? კი. მაშინ დიდი სამკუთხედის ფართობის 15 დარჩენილი ნაწილი 15/16 არ იქნებოდა ეს? ტრაპეციის, ანუ ესი AAMC იქნებოდა ოქროები პირდაპირ 15/16 დიდი საკუთხედის ფართობის, ანუ 9 ფესვი 19-ის. ხედავთ როგორ გავაკეთე, როგორ დავთვალე? მსგავსება გამოვიყენე, გავიგე რა ნაწილი იყო პატარა საკუთხედი, დიდი საკუთხედი, შესაბამისად ეს ნაწილი თუ 1/16-ია, ხო? ეს თუ 1/16-ია ოქროები, მაშინ ეს იქნება დარჩენილი ნაწილი 15/16 და დიდი საკუთხედის 15/16 გამოვსახე და მორჩა. კარგი. ნუ გადაამრავლებთ ამას 15 ჯერ 9 არის 135 და გადავამოწმებ ახლა წესით ასე უნდა იყოს, ეგ არის 136 ნომერი, კი, 135 ფესვი 19/16 იქნებოდა. 37 ნომერი. ნუ ეჭვი მაქვს, რომ 37-შიც იგივე სცენარი იქნება გამოსაყენებელი. მოდი აქაც გამოვიყენოთ ეს ნახაზი. ყოველგვერდა სამკუთხედია და ჩამოაჭრე ეს სამკუთხედი ისე, რომ ტრაპეციის ფორმა მივიღეთ, ტოლფერდა ტრაპეცია. ანუ ჩამოვჭრიათ მაშინ ტოლგვერდა, ანუ ეს თუ ტრაპეცია, ეს პარალელური ხაზი გამოდის ფუძის, ხო? ანუ ზედაც ტოლგვერდა იქნებოდა. აქ უეჭველი დაგვჭირდება აღნიშნული. ასე ეს -6 იქნება, ესეც -6 იქნება, ანუ ვთქვათ, ტოლგვერდა სამკუთხედის გვერდი იყო A და პატარა სამკუთხედი რომ მოაჭრეს, ისიც ხადია ტოლგვერდა იქნებოდა, ესეც A. ნახეთ ახლა ტრაპეციის პერიმეტრი, ხო, ტრაპეციის პერიმეტრი 6/5 ჯერ ნაკლები, ანუ ეს ტრაპეციის პერიმეტრი რომ გავამრავლო 6/5-ზე, მივიღებ ნუ საწყისი სამკუთხედის პერიმეტრს რა. ნუ ედიც დავწერ აქ. და ტრაპეციის პერიმეტრი რა გამოდის? -x დამატებული x-ი, მოდით ჩავწეროთ -x დამატებული x-ი, დამატებული -x-ი, დამატებული a და დიდი საკუთხედის პერიმეტრი რა გამოდის? 3a. ესენი ბათილდება. აჰა, აქ არის 3a - x-ი, გამრავლებული 6/5-ზე. არის 3-ა, 5 გადმოვა გამრავლებით, ჩხილი გაიხსნებოდა და 3a - x-ი 6-ზე გამრავლდებოდა, ანუ 18a - 6x აქ არის 15a. შესაბამისად ეს აქეთ გადმოვა, ეს აქეთ 3a უდრის 6x და a უდრის 2x. ანუ სხვანაირად x-ი უდრის 1 მომრედი 100-ს. ანუ ფაქტობრივად რა მივიღეთ ოქროები? მივიღეთ რომ ეს x-ი ყოფილა 100 ნახევარი, ანუ შუა ხაზი ყოფილა რა, ასე. აი, ეგ ზუსტად შუაში გაუვლიათ აქ. აი ასე.
და გაიხსენეთ ჩვენ შუა ხაზზე რა გვაქვს ნასწავლი. აი სამივე შუა ხაზი რომ გავალოთ 4 ტოლის სამკუთხედი ხომ მიიღება და შესაბამისად ყოველი სამკუთხედი 1/4 არის ყოველი სამკუთხედის ფართობი დიდი სამკუთხედის ფართობის. 1/4, 1/4. კითხვა კი რა იყო? სამკუთხედის ფართობის რა ნაწილია ტრაპეციის ფართობი? აი ტრაპეციის ფართობი რა ნაწილი გამოვიდა მთელი სამკუთხედის ფართობის? 3/4 არ გამოვიდა? კი ბატონო. აი ასეთი გასაუბრება მოუწყვეთ ჩვენ თავს ამამოცაიდან გამომდინარე. კარგი, აბა მოდი ვნახოთ ახლა 128 ნომერი რას გვთავაზობს. აი, როგორც იქნა დავუბრუნდით ჩვენ დაფას. 128. ყველფერდა სამკუთხედში ფერდის მედიანის სიგრძეა 10 სანტიმეტრი. ავიღოთ ყველფერდა სამკუთხედი, ასე. ფერდის მედიანა, ნუ ფერზე უნდა დაგვიშვა მედიანა, აი ასეთი ამბავია. მოვნიშნოთ, რომ ეს მედიანაა. და მედიანის სიგრძე არის 10. და ფუძესთან ადგენს 60 გრადუსიან კუთხეს. ხო? ყველფერდა სამკუთხედის ფერდის მედიანის სიგრძე არის და ფუძესთან ადგენს, კაი, იყოს ეს 60 გრადუსიანი კუთხე. იპოვეთ სამკუთხედის ფართობი. კარგი ბატონო. მოდი გავყოთ ახლა რა ვიცით ჩვენ. თქვათ შემოვიღოთ აღნიშვნა, მოდი ამას დავარქვათ. ეს თუ აი, მიყვარს დიდათ ანახევრება, მაინც ეს იყოს და რადგანაც ტოლფერდა იყო, ესეც ცხადია, ეს იქნებოდა 1/2-დია, 1/2 ტოლფერდა სამკუთხედში ფერდის მედიანის სიგრძე არის 10, კი, და მოდი რა ვქნათ უქრები ეს გაგრძელება არ დაგვჭირდეს მედიანის, ხშირად ეგ ძალიან კარგი დამხმარე საშუალებაა, მაგრამ გვეხმარება ამოცანის მარტივად წარმოდგენაში. და ეს და ფუძესთან ადგენს 60 გრადუსიან კუთხეს. აი, როცა ამას ხედავთ, რა შეიძლება უცებ გაგახსენდეთ ახლა, ხო? რა შეიძლება წარმოიდგინოთ? ჯერ ერთი, რადგანაც მედიანა მეგობრებო, მაშინ ის ტოლდით ნაწილებად არ დაყოფდა სამკუთხედს, ხო? ანუ ზედას ფართობი, ქვედას ფართობის ტოლია. ეგ ერთი. მეორე დეტალი, როცა კუთხე არის მოცემული და ანუ მე თუ ახლა რატო გითხარით ეს ტოლდიდობა, თუ მე ამ ზედას ქვედას ფართობს დავხვიდი, ორზე გამომრავლებდი და საქმე შესრულებული იყო, ხო? და თან, როდესაც კუთხე არის მოცემული, როგორღაც ისე პირველ რიგში გახსენდება, ალბათ არის მე გამახსენდებოდა ორი გვერდი და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის გამოყენება ფართობის დასათვლად, ხო? 1/2 აბ სინუს ალფა. მაგრამ მე არ ვიცით რისი ტოლია. აბა რა შეიძლება გავაკეთოთ? ხედავ ახლა გზას. მოდი რომ გავაგრძელოთ და ეს შევაერთოთ. საერთოდ გავაგრძელოთ. ასე და შევაერთოთ. რა გამოვიდოდა? ეს თუ 10-ია, ესეც 10-ია. ხო, ეგ თუ 60-ია, არაფერს არ ნიშნავს, არაფერი. ესეც იქნებოდა, ეგ ვიცით. ესეც იქნებოდა. კარგი. მოდი მაშინ რა გავაკეთოთ ახლა?
რა გამახსენდა მედიანებთან დაკავშირებით? აი, ვერ ვაკეთებ ახლა ამ გაგრძელება ხეირი არ მოიტანა, იმიტომ რომ ამ სამკუთხედში მარტო ორი გვერდი ვიცით, მეტი არაფერი. და იზოლებული გავხდი რაღაც სხვა მომენტები გამიხსენებინა მედიანასთან დაკავშირებით. და ახლა რა გვაქვს? მედიანა და ფართობი, როცა არის მოცემული, რა არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი თვისება? ერთი გითხარით, თქვენ ერთმედიანას თუ გაავლევთ ოქროები, ოლდით სამკუთხედებად დაიყოფა, ხო? ეგ რომელი თვისების კერძო შემთხვევაა? ფუძე მონაკვეთი, წვეროდან გავლებული მონაკვეთით რა შეფარდებითაც იყოფა, იგივე შეფარდებით დაიყოფა სამკუთხედის, სამკუთხედის ფართობი. აი ეს თუ m შეფარდებით იყოფა, ეს ერთი და ეს ორი, ეს ერთი შეფარდებული ეს ორთან არის m შეფარდებული a-თან. და რადგანაც ერთი და იგივე იყო, აი ესეც m-ია, ესეც m-ია, გაცხადია ეს S1, S2 შეფარდება ტოლი იქნებოდა 1-ის, ანუ S1 ტოლი იქნებოდა S2-ის. ტოლი დიდია რა, ეს საკუთხედი. მაგრამ გაიხსენეთ ახლა, თუ თქვენ სამივე მედიანას გაავლებთ, რა მაგარი რაღაც მიიღება? სამივე მედიანის გავლებით სამკუთხედი იყოფა 6 ტოლდით სამკუთხედად, ხო? აი, ყველა ამ სამკუთხედის ფართობი ერთმანეთის ტოლია. თუ ეგ საკმაოდ მარტივი საჩვენებელია, მეგობრებო. პირველ რიგში ჯერ ერთმედიანას ხო გაავლევდი ასე. ხო, ეს ხო ტოლდიდია, ესეც ესია, ესეც ესია. პირობითად დიდი სამკუთხედის ფართობი თუ ესი, ეს მისი ნახევარი იქნებოდა, ესეც მისი ნახევარი. მერე მეორე მედიანას რომავლებ, გაიხსენეთ, მედიანები ერთმანეთს ორი ერთთან შეფარდებით ხო ყოფენ, ორი ერთთან. ანუ გამოდის, რომ ეს ორი ნაწილია, ეს ერთი ნაწილია, ხო? დიდი სამკუთხედის ფართობის და დიდი სამკუთხედი, ამის ფართობი რა იყო, რა მივიღეთ, ეს არ იყო ეს ერთი მეორედი ესი. ესე იგი, გამოდის, რომ აი ეს პატარა სამკუთხედი იქნება 1/13 ნაწილი. ერთი მეორედი ესის 1/13 იქნება. და რატომ? იმიტომ, მეგობრებო, რომ იმიტომ რომ ოდიში ერთი წუთი კალამი ჩავთოთ. ორი ერთთან შეფარდების შედეგად, ანუ მთელი გვერდიდან ერთი ნაწილი ამას ერგო, ანუ 3-დან ერთი ნაწილი, 1/3. ესე იგი, ფართობიდანაც 1/3 ნაწილი ერგებოდა და ეს გამოდის 1/6. ესე იგი, ეს არის 1/6 მთელი სამკუთხედის. და მესამესაც რომ გავავლევთ, ანუ ეს დაშტრიხული მთლიანად ხო გამოდიოდა, ესე იგი 2/6, ორჯერ მეტი იქნებოდა ამაზე. მაგრამ დააკვირდით ახლა ამ სამკუთხედში ეს არ არის ეს მედიანა არ გამოდის ახლა აქ, კი გამოდის, მაშინ ეს თუ 2/6 იყო, ეს 1/6 ესი დარჩებოდა, ესეც 1/6 ესი. ანალოგიურად აჩვენებთ, რომ ესენიც მარტივად ოქროები 1/6, ესეც 1/6 ესია, ამ ნახევარშიც აქეთ, ესეც 1/6 ესია და ესეც 1/6 ესია. ანუ ტოლდიდი გამოდიოდა მედიანების გადაკვეთით, სამივე მედიანის გადაკვეთით მიღებული სამკუთხედები ერთმანეთის. ნუ თქვენი თქვით ახლა ეგ რა შუაშია აქო და ოქროები, მოდი გავავლოთ, მეორე მედიანა გავავლოთ. თუ სამივეს არ გავავლებთ ახლა. რომ გავავლო აქ მეორე მედიანა. რა თქმა უნდა, ფუძიდან გავლებული მედიანაა და ეგეც იგივე არ იქნებოდა? კი, ეგეც იგივე იქნებოდა, აქაც 60 გრადუსი იქნებოდა. კაი, ჯერ არ გვინდა მესამედიანის გავლება და ესეც 60 გრადუსი არ იქნებოდა? და შესაბამისად, ორი ერთად ეს მთლიანად მედიანა, ხო? მედიანა 10 იყო და
ორი ერთად შეფარდებით რომ იყოფოდა ორი ნაწილი, ერთი ნაწილი, ანუ მედიანის 2/13 იქნებოდა, ანუ 20/13, აი აქეთ, ხუთიში, აი ეს იქნებოდა 20/13, ესეც იქნებოდა 20/13. და ფაქტობრივად თქვენ ამ სამკუთხედის ფართობის გამოთვლა შეგიძლიათ ახლა აი ამ სამკუთხედის ფართობის გამოთვლა. ეგრე არის. ეს არის ესე დაშტრიხულის 1/2-ჯერ 20/13-ჯერ 20/13-ჯერ სინუს 60 გრადუსი. შესაბამისად ეს გამოდის, შევკვეცოთ აქ 10-ია 209 ფესვის 3/2. ეს იკვეცება და გამოდის 100 ფესვის 3/9. მაგრამ მეგობრებო, თუ თქვენ მესამე მედიანასაც გაავლებდით, დააკვირდით, ორი სამკუთხედის ფართობი ყოფილა ეს, ხო? ორი ცალი სამკუთხედის და სულ ხო 6 სამკუთხედი გაქვთ. ამიტომ მთელი ფიგურის ფართობი ეს დიდის იქნებოდა სამი ცალი ასეთი დაშტრიხული, ხო? ერთი ააგე და მეორე ააგე რა. ასეთი მომენტი იქნებოდა. ანუ 3-ჯერ 100 ფესვის 3/9. ეს შეიკვეცებოდა და 100 ფესვის 3/13 გამოვიდოდა. და საკმაოდ ლამაზი ამოცანა გამოდგა, ხო? როგორ გავაკეთეთ? როგორ მივუდექით? აქ ჯერ დავუკვირდით მედიანასთან დაკავშირებით რა ვიცოდით? სტანდარტული ფაქტები არ გამოგვადგა და მე ცოტა ისეთ ნაკლებად ხშირად მოსვლად მომენტებს დავაკვირდით. კარგი, გავაგზავნოთ აბა 129-ეს დავაკვირდეთ ახლა. მართკუთხა სამკუთხედში მართი კუთხის წვეროდან გავლებული სიმაღლე ავიღოთ მართკუთხა სამკუთხედი ასე მართი კუთხის წვეროდან გავავლოთ სიმაღლე ესე დავუშვათ და 1/2-თან შეფარდებით თუ დაყო წესით კი უნდა დავწეროთ ახლა α2 α, მაგრამ უხრები მართი კუთხეა და ფაქტობრივად სამნაწილადაა დაყოფილი და ეგ ხო 30 გრადუსია და ეს ერთი ნაწილი 30-ია, აქეთ ორი ნაწილი, ანუ ეს 60 გრადუსი იქნებოდა. რა შეფარდებით გაყოფს ეს სიმაღლე სამკუთხედის ფართობს? ნუ მოდი ავასე S1 დავარქვათ, ავასე S2 და ფაქტობრივად გვეკითხება S1 როგორ შეფარდება S2-ს. ასეთი ამბავია. ნუ ეს თუ 30 გრადუსი, ეს ხო 60 გრადუსი იქნება აქ. აქაც 30 გრადუსი და მოდი შემოვიღოთ აღნიშნა ახლა, აი გული მიგზნობს რომ ამას თუ დავარქვევ x, უფრო კარგად წავყვებით. მაშინ აი მარცხენა სამკუთხედში 30-ის უპირდაპირე კათეტი თუ x-ია ჰიპოტენუზა 2x იქნებოდა. და შეხედეთ ახლა დიდ სამკუთხედში ეს 2x არ გამოდის 30-ის მოპირდაპირე. კი, გამოდის და შესაბამისად ეს 4x არ იქნებოდა? კი, ორჯერ მეტი იქნებოდა კათედრზე 30-ის მოპირდაპირეზე. მაშინ ეს ხო 3x-ია, კი? და მორჩა დამთავრდა. რა დამთავრდა? მონაკვეთმა, წვეროდან გავლებულმა უპირდაპირე გვერდს დაშორმა მონაკვეთმა 1/3-თან შეფარდება და x-ი 3x-თან ხო იგივე 1/3-თან შეფარდება. დაყო უპირდაპირე გვერდი. ანუ ფართობიც S1 S2-თან იქნებოდა 1/3-თან შეფარდებით. კარგი, ასეთი ამბავი მივიღეთ. მოდი ვნახოთ 140-ე ამოცანა. 140. სამკუთხედის პერიმეტრია
ოდიში. სამკუთხედის პერიმეტრია 28, გვერდები არის x-ი, x+2 და x+5. ფართობს გთხოვილი და ძალიან ჰერონის ფორმულა არ არის? აბა მოდი დავუკვირდეთ. ესე იგი x დამატებული x+2 დამატებული x+5 ვიცით რომ ეგ არის 28. ხო? ანუ აქედან ახლა უცებ 3x უდრის 7 გადავაქ 21x უდრის 7 და გვერდები მივიღეთ ეს არის 7, ეს არის 9 და ეს არის 12, ხო? და დავწეროთ ახლა ჰერონის ფორმულა. ნუ ნახევარ პერიმეტრი არის 14 და ფართობი იქნებოდა 14 ჯერ 14 მინუს 7, ანუ 7, 14 მინუს 9, ანუ 5 და 14 მინუს 12, ანუ 2. ნუ თუ დააკვირდებით 7 ჯერ 2-იც 14-ია, 14 ჯერ 14, ნუ ეგ იქნებოდა ამოიფესებოდა 14 ამოვიდოდა და ფეშვი დარჩებოდა 5. ნუ 14 ფეშვი 5 მივიღეთ. საკმაოდ სადად გამოვიდით, ხო? ძალიან არ დავძაბულობთ. კარგი. მოდი 151 ნომერი ვნახოთ ახლა. 151. პარალელოგრამის დიაგონალებია 10 და 12. ასე. ნუ D1 არის 10, D2 არის 12. შეგვიძლია ასე. და ერთ-ერთი გვერდი არის 9. იპოვეთ პარალელოგრამის ფართობი. აჰა. აი, ჩემი აზრით ახლა აქ რა არის გასაკეთებელი? უცებ შეიძლება რომ დაწეროთ ასე და უყუროთ, მოგეჩვენოთ, რომ აქ კარგი იყოს პარალელოგრამის თვისების გამოყენება, ხო? დიაგონალების კვადრატების ჯამი რომ უდრის, გვერდების კვადრატების ჯამს, მაგრამ ეჭვმეპარება ახლა ამან კარგი შედეგი მოგცეს და გაიწელება და მე გირჩევდით გაგეხსენებინათ პარალელოგრამის ფართობთან დაკავშირებული ერთ-ერთი მომენტი დიაგონალებით ტოლ დიდ სამკუთხედებად რომ იყოფა, რომ 4-ვე სამკუთხედი ერთმანეთის ტოლი არ არის, აქ წყვილ-წყვილადაა მოპირდაპირე სამკუთხედები ტოლი, მაგრამ ფართობები 4-ვეს ტოლი აქვს და მარტივი საჩვენებელია, ხო, იქ შუაზე რადგან კვეთს, ესენი ტოლდიდებია, მეზობელი სამკუთხედები. და შესაბამისად, თუ მე დავთვლიდი ერთი სამკუთხედის ფართობს და ნახეთ ჰერონით დაითვლება რატომ? დიაგონალი თუ 10-ია, მისი ნახევარი ხომ 5 და 5-ია. მეორე დიაგონალი თუ 12-ია, მისი ნახევარი ხო 6 და 6-ია და აი ამ სამკუთხედს დათვლიდით ახლა რა უნდა, ნუ მისი ნახევარ პერიმეტრი იყო ეს ხო 9 არის აქ. 9-ის გარდა ყველაფერს გავს და 9 9 პლუს 5 პლუს 6 გამოდიოდა, ნუ ის ნახევარი ეგ არის, რამდენია 20, 10, ხო? და რა იქნებოდა სამკუთხედის ფართობი? 10 ჯერ 10 მინუს 9, 10 მინუს 5 და 10 მინუს 6. ეგ იქნებოდა ოქროები. ნუ ეს გამოდის 200, ანუ 10 ფესვი 2. მაგრამ ეგ არის სამკუთხედის ფართობი და პარალელოგრამის ფართობი რა იქნებოდა? პარალელოგრამის ფართობი იქნებოდა 4 ჯერ 10 ფესვი 2, ანუ 4 ასეთი სამკუთხედი უნდა აკვირყო. ანუ 40 ფესვი 2 იქნებოდა. 42-ში ვნახოთ რა ხდება. 142 ამოცანაში პარალელოგრამის გვერდებია 26, 26 და ერთ-ერთი დიაგონალი არის 30. აქაც იგივეს გავაკეთებდით. ნახეთ მეგობრებო. ანუ 26 და 28 ხო არის? და ნუ ერთ-ერთი დიაგონალი რომელიც არ უნდა მოეცა თქვა, აი ეს არის, ხო? აი ესაა 30. მაშინ ეს ხო 28 იქნებოდა. დავთვლიდით ამის ფართობს და გავუმრავლებდით 2-ზე, არ იქნებოდა პარალელოგრამის ფართობი, თუ ქვედა სამკუთხედის ფართობიც ხო იგივე იქნებოდა. დავთვალოთ ახლა ამ სამკუთხედის ნახევარ პერიმეტრი 26, 28 და 30-ის ნახევარი.
ეს გამოდის 54, 84 და 42 გამოდის და ფართობი რა იქნებოდა? ფესვი 42 ჯერ 42-ს მინუს 26, ეგ არის 16, 42-ს მინუს 28, ეს არის 14 და 42-ს მინუს 30, ეს არის 12. ნუ 16-დან ფესვი ამოდის, ეს არის 4, 42 არის 6 ჯერ 7, 14 არის 2 ჯერ 7 და აი 7-დან ამოდის, 7 ჯერ 7-დან ამოდის ფესვი, ეგაა 7 და ნახეთ 6 ჯერ 2 ხო 12-ია, აგერ კიდევ 12, ანუ ამოვიდოდა ფესვი 12 იქნებოდა. ანუ ეს გამოვიდა 48 ჯერ 7, ეს არის 280 პლუს 59 და რა გამოდის? იცოდი, ეს არის 48 ჯერ 7 და 59 კი არა, 56 თუ დამეთქვა. კიდე კარგი, 280 პლუს 56, ეს არის 326, ხო? და რადგანაც ჩვენ პარალელოგრამის ფართობი გვინდა, პარალელოგრამის ფართობი იქნებოდა 2 ჯერ აი ამ სამკუთხედის ფართობი, ანუ 326, ესე იგი 672. 153 ნომერი. სამკუთხედის ორი გვერდი არის, მოდი ასე ვქნათ, 27, 29 და მესამე გვერდის მედიანა არის, აი ასე, 26. იპოვეთ ფართობი. ნუ ახლა როცა მედიანას ახსენებენ, თან რამდენიმე გვერდი მოცემულია, რა თქმა უნდა გაგახსენდეს ფორმულა 1/2 ფესვი 2a კვადრატს პლუს b კვადრატი გამოკლებული c კვადრატი და ნუ m არის c-ზე დაშვებული მედიანა ამ შემთხვევაში. ნუ ახლა m იცი აქ a და b იცი და c გაქვს აპოლი, მაგრამ ეგ საკმაოდ მძიმე გამოსაყენებელი ფორმულა. მერე კიდევ ჰერონი გექნება დასაწერი. მაგრამ აქ შეგვეძლო ერთი მავალაკობა დაგვენახა. აი რატომ არის სასურველი მეგობრებო, თქვენ იზეპირებდეთ თქვენ იზეპირებდეთ მეგობრებო სხვადასხვა თეორემას და მედიანასთან დაკავშირებული თეორემები როგორც წესი რაღაცა ერთი დამტკიცებით სარგებლობს, ხდება მედიანის თავის ტოლი სიგრძით გაგრძელება. აი ესეთ ამოცანებში და აქაც თუ იგივეს გააკეთებდით, აი მედიანას გააგრძელებდით თავისი ტოლის სიგრძით, იმ დამტკიცებებს როცა ფლობ, უკვე ეს ბუნებრივად გამოგდის და შეაერთებდი, მეგობრებო, განა აი ეს სამკუთხედი აქ არ გამოდის ტოლ დიდი, აი ამ სამკუთხედის რაც იყო მოცემული. იმიტომ რომ მოპირდაპირე სამკუთხედები ტოლია. აი ეს სამკუთხედი ტოლი იყო, აი ამ სამკუთხედის აქ, ხო? ეგ მარტივი საჩვენებელია, გვერდები ტოლია, მოპირდაპირე კუთხეები ტოლია და შესაბამისად ეს თუ 27, ესეც 27 იყო. ანუ ეს სამკუთხედები ტოლია და ეგ საერთო აქვს. ანუ გამოდის რომ, მოდი დავაწერო ახლა A, B, C და ეგ D. ხო? ესი A, B, C-სი რა თქმა უნდა უდრის ესი B, C, D-ს, იმიტომ რომ ერთი და იგივე ნაწილებს შეიცავენ. და რა გამოგდის ეს ესი B, C, D რა არის? აი როგორი სამკუთხედია? ეს არის 52 ამ გვერდის სიგრძე, ხო? ეს არის 29, ეს არის 27 და გამოიყენეთ ჰერონის ფორმულა. რა გამოდის ნახევარ პერიმეტრი? 52 პლუს 29 პლუს 27 გაყოფილი 2-ზე, ნუ ეს 52 პლუს 56 ასვა გაყოფილი 2-ზე 54 და ფართობი რა იქნებოდა? 54 გამრავლებული
54 მინუს 52, ანუ 2-ზე გამრავლებული 54 მინუს 29, ეგ არის 25, გამრავლებული 27-ზე. აქ თუ დააკვირდებით 2-ჯერ 27, იგივე 54-ია. ანუ აქ 54-ის კვადრატი იქნებოდა. შეგით ამოიფესვებოდა 54, ამოვიდოდა 25 დაფესვი ამოდის არის 5 და მათი ნამრავლი იქნებოდა 270. შესაბამისად რა გამოვიდა? შესაბამისად რა პასუხი გამოვიდა 270. კარგი. იპოვეთ სამკუთხედზე შემოხაზული და სამკუთხედში ჩახაზული წრეწირის რადიუსები თუ მისი კვერდები. კარგი ბატონო. ახლა რა ხდება 154 ამოცანაში? 154 ამოცანაში უკვე აქტუალურია სამკუთხედზე შემოხაზული წრეწირის რადიუსის ფორმულა. ეს არის ABC შეფარდებული 4S-თან და სამკუთხედში ჩახაზული წრეწირის რადიუსის ფორმულა 2S შეფარდებული A + B + C-თან. თუ ეგ საკმაოდ მარტივი დასასაბუთებელია, ახლა მოდით უცებ ამოვხსნათ 154 ამოცანა და მე ვნახოთ რა დრო როგორ იქნება ჩვენი დროს ხანგრძლივობა და შეიძლება აქვე დაგისაბუთოთ ეს ფორმულები. თუმცა ფორმულები აპრიორში უნდა ვიცოდეთ. რა ხდება ახლა? გამოვიყენოთ. გვერდები ვიცით არის 13, B არის 14, C არის 15 და რა გამოდის მეგობრებო, S-ი ჰერონის ფორმულას დააწერუცებ, ხო? S-ი არის ნახევარ პერიმეტრს, ანუ ამათი ნახევარ პერიმეტრი რამდენი გამოდის? 28 + 14 42 21, არა? ნახევარ პერიმეტრი გამოდის 21. ეს იქნებოდა 21 ჯერ 21 - 13 8, 21 - 14 7, 21 - 15 6. რა გამოდის აბა ვნახოთ, ეს ხო 3 ჯერ 7, ანუ 7-დან და 7-დან ამოდის ფესვი. 8, ანუ 6 იშლება 2 ჯერ სამად და 3-დან და 3-დან ამოდის ფესვი, 3-ია და 8-დან და 2-ის ნამრავლიდან ამოდის ფესვი, ეს 4-ია. შესაბამისად რა გამოგვივიდა? 84, ხო? 84 გამოგვივიდა ფართობი. აბა რა იქნებოდა ერთდიდი? ერთდიდი იქნებოდა 13 ჯერ 14 ჯერ 15 შეფარდებული 4 ჯერ 84-თან. როგორი რიცხვია? შევკვეცოთ ახლა. იმედი აქვს სწორად მაქვს დათვლილი. გამოგვდის იცოდი მოდით სულად დავთვალე. ბოდიში უქროები დავფიქრდები. 27 27 + 15 42 42-ის ნახევარი 21 21 და ანუ 7-დან და 7-დან ამოდის ფესვი. კი, მერე 8 ჯერ 2 ამოდის ფესვი. კი. და 4 არაფერი სწორად არის დათვლილი. აი, 84 3-ზე იყოფა, 15 3-ზე იყოფა. აქ არის რა გვჩება ეს 3-ზე რო გავყავთ 90 2 ჯერ და 8 28. 14 და 28 იყოფა. 14-ზე იყოფა თვითონ, ეგ 1-ია აქ 2-ია. და კი ბატონო, 15 ჯერ 3 65 მერვედი გამოვიდა. ახლა R პატარა რა იქნებოდა? R პატარა იქნებოდა 2 ჯერ 84 შეფარდებული
13 პლუს 14 პლუს 15. ეგ არის 42-ია, ხო? 2-ჯერ 84, ეს იკვეცება და გამოდიოდა 4. ახლა მოდი უცებ დავამტკიცოთ ეს ფორმულები საიდან მოდის. პირველ რიგში შემოხაზული წრეწირის რადიუსი. ახლა როცა შემოხაზული წრეწირის რადიუსს ვამბობთ, მეგობრებო, პირველ რიგში რა უნდა გვახსენდებოდეს? ხო, უნდა გვახსენდებოდეს სინუსების თეორემა. მოდი ახლა ასე ვქნათ. ანუ თქვათ ვიცით გვერდები და მაინტერესებს რა დამოკიდებულებაში იქნება შემოხაზული წრეწირის რადიუსთან. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მოდი ამას გამოვარქვათ და ერი გამოვსახოთ სინუსების თეორემის დახმარებით, ესე c შევაფარდოთ სინუს გამასთან. ასე. აქედან კაი, გასაგებია ერი გამოთვლადია, გამოსახვადია, მაგრამ როგორ დაუკავშიროთ ფართობს? მაშინ უპირიანი იქნება ახლა მე ერის გამოსახვისთვის, რასაც ვიყენებ, ფართობით იმით გამოვსახოთ და გამოს გამოყენებით ფართობის გამოსახვა შეიძლება, კი, ფართობი არის 1/2 AB სინუს გამა. მაშინ ნახეთ, აქედან სინუს გამა ხო იქნებოდა c შეფარდებული 2-ერთთან. კი ბატონო. მერე ჩავსვამდით ამას. ეს იქნებოდა 1/2 a-ჯერ b-ჯერ c შეფარდებული 2-ერთთან. ანუ ეს არის a, b, c შეფარდებული 4-ერთთან. ახლა ეს თუ გამრავლებით ავიდათ და ეს ჩამოვიდათ გაყოფით, შესაბამისად არ იქნება 1 დიდი უდრის a, b, c შეფარდებული 4s-თან. კი? მოდი ჩახაზული წრეწირის შემთხვევა განვიხილოთ ახლა. მოდი უფრო კოხტად დავხაზოთ სამკუთხედი და კოხტათვე ჩავხაზოთ შიგნით რაიმე წრეწირი. და მინდა ახლა რადიუსი დავაკავშირო გვერდებს და ფართობს. და როგორ გავაკეთოთ და ძალიან ერთი კარგი ფანდი იქნა მიგნებული. რადიუსი ხო გამოდის ახლა შეხების წერტილში გავლებულ მართობს თუ გავლებდით მართობის ცენტრიდან, ეგ რადიუსი იყო. მაგრამ ნახეთ, რომ ავდგეთ ახლა ჩვენ და მოცემული სამკუთხედი დავყოთ სამ პატარა სამკუთხედად, ნუ ბისექტრისებს თუ გავავლეთ, ხო? და უბრალოდ ჩახაზული წრეწირის ცენტრში შეაერთებ სამკუთხედის წვეროებთან. ნუ მიიღებ სამცალ სამკუთხედს, ხო? ნუ ერთი ცალი ეს სამკუთხედი, მეორე ეს დაკლაკნილი სამკუთხედი, მესამე ქვევით თეთრი სამკუთხედი. და ცხადია, სამივე სამკუთხედის აი S1 დამატებული S2 დამატებული S3, ანუ არის ეს დიდი ჩვენი სამკუთხედის ფართობი, ხო? მაგრამ დააკვირდით ახლა, აქ თქვენ რომ გავლოთ შეხების წერტილში რადიუსი, ხო? ერი. ეს სიმაღლეც არ გამოდის? ანუ თუ ეს იქნებოდა პირველი სამკუთხედის დაშტრიხული რაცა S1 არ გამოდის 1/2 a გამრავლებული r პატარაზე. აქეთ S2 არ გამოდის 1/2 b გამრავლებული r პატარაზე. ქვედა სამკუთხედი, ამას თუ დავარქვით პირველ სამკუთხედს, ამას მეორეს, ამას მესამეს, ეს 3 არ გამოდის 1/2 c გამრავლებული r-ზე. და მაშინ ეს სამკუთხედი, დიდი სამკუთხედის ფართობი ხო გამოვიდოდა აი სამივე ამის ჯამი, ანუ 1/2 r რომ გაგვეტანა ჩხილებს გარეთ, ეს იქნებოდა a + b + c და დააკვირდით ახლა ორიანი რო აიტანოთ გამრავლებით 2s უდრის r-ჯერ a + b + c-ს და a + b + c რო გადმოიტანოთ მერე გაყოფით. ესე იგი 2s შეფარდებული a + b + c-სთან. და ეს არ გამოდის ერისტოლი?
კი ბატონო, დავამტკიცეთ, რისი დამტკიცებაც გვინდოდა მეგობრებო. მოჩ, დავთავრდე. კარგი, მოდი დროებით აქ შევწყვიტო ჩვენი საუბარი. პრინციპში მოდი 155-იც გავარჩიოთ და ძალიან ალბათ იგივე თემაზეა ახლა აქ და დავასრულოთ თან ჩაწერაც. 155. წრეწირის ქორდა, ავიღოთ წრეწირი, ასე, 16 ტოლია, როცა ქორდა არის, 16 ტოლია ეს ქორდა, ასე. და ცენტრი მისგან დაშორებული არის 15-ით. ესაა 15. საერთოდ რაღაც მოცემული რომ არის, გიჩნდება კითხვა, რატო არის ხოლმე მოცემული და დაფიქრდით ახლა ამ ინფორმაციას რა და კაი გავიგზავნოთ და ნახავთ რომ დიდი სხვა გამოყენება მას არ ექნებოდა თუ არა და რა ნახოთ. იპოვეთ იმ სამკუთხედის ფართობი, რომელიც შემოხაზულია ამ წრეწირზე. ნუ რაღაც რომ შემოვხაზოთ ახლა ვხვდები ამ წრეწირზე, აი ასე რაც ავიღოთ. და გვინდოდეს აი ამ სამკუთხედის ფიში ცოტა გავიჭედა. აი, იყოს ახლა ასე. ცოტა დიდხანს გვაქვს ჩართული და გადაგვეტვირთა. და ჩვენ გვჭირდება ამ სამკუთხედის ფართობი, ეს ის სამკუთხედის, თუ ვიცით რომ მისი პერიმეტრი, მოდიში, პერიმეტრი არის 100. აი, რა გამოყენება შეიძლება ჰქონოდა ახლა იმას, რომ ქორდა ცენტრიდან 15-ით არის დაშორებული. გარდა იმისა, თუ არა, აი, მისი რადიუსის პოვნა. ეს ხო ჩახაზული წრეწირის რადიუსი. ეს 8 იყო, 15, 8 პითაგორას ცნობილი სამეულის კათეტებია, ერი გამოვიდოდა 17 მეგობრებო და ნახეთ, იცის სამკუთხედში ჩახაზული წრეწირის რადიუსი. გეკითხებია ფართობს რა კავშირი აქვს ფართობთან? რა ფორმულა ვნახეთ ახლა? ორჯერ შემოხაზული სამკუთხედის ფართობი შეფარდებული a + b + c-სთან. დაუქრევები a + b + c რა არის თუ არა 100. ანუ შევიტანოთ ახლა მნიშვნელობები 17 უდრის 2s შეფარდებული 100-თან. აქ ეს იკვეცება 50-ია, 50 გადავიდოდა გამრავლებით და ეს იქნებოდა 500 + 350, 850. აი ასეთი ამბავი გვექნება უქროვი აქ. კარგი, მოდი ახლა მართლა დავამთავროთ ჩაწერა და 156 ნომრით დაგიბრუნდებით მეგობრებო.